საქართველო დიდარია ჰიდრორესურსებით, მაგრამ ჩვენ მხოლოდ 15% გვაქვს რაღაც ესე ათვისებული და დიდი პოტენციალი ამ თვალსაზრისით. თან ეს ისეთი ამ მიმართულებით ინვესტიცია, ეს არ არის ისეთი ინვესტიცია, რომ ინვესტორი მოვიდა, მაღაზია გახსნა, ვთქვათ, ხო? აქ აუცილებლად ყოველთვის ხელისუფლება ფიგურირებს. და ცხადია, ხელისუფლება უკენებს პირობებს, ხო? აქედან გამომდინარე, ამ შემთხვევაში, პირობების დაყენების შემთხვევაში უნდა იყოს ორი აუცილებელი პრინციპი გათვალისწინებული. ეს პირველი, უპირველეს ყოვლისა, ეს არის ეკოლოგიური პრობლემა. ეკოლოგიური პრობლემა იმ მომენტის, როდესაც, ვთქვათ, ინვესტორი მოდის და რამოდენიმე მილიონს კვირდება, არ აქცევენ ხშირად ყურადღებას ამ დროს. ამის შემდეგ, როდესაც ამას ყურადღებას არ მიქვს, ორჯერ და სამჯერ მეტი შეიძლება დაგიჯდეს და მთლიანად ეს შემოსავალი ამ ეკოლოგიურ პრობლემების მოგვარებაში შეიძლება წავიდეს. აქედან გამომდინარე, ეკოლოგიური პრობლემა პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია და მეორე, ეს არის საკუთრების უფლების დაცვა. ის ადამიანები არ უნდა დაზიანდნენ, ვისთვისაც თითქოს კეთდება ეს და მათთვის კეთდება, ხო, ცხადია პირველ რიგში, მაგრამ ეს ადამიანები ზიანდებიან. ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ, ეს ადამიანები დასაქმდებიან პირობითად აქ, მაგრამ შემდეგ მიულენ დაბზარულ სახლში და თავის ხელფასი შეიძლება ამას მოახმარონ იქ ლესვას, ხო? აქედან გამომდინარე, ეს ორი პრინციპი უნდა იქნას დაცული და სახელმწიფო აქტიურად უნდა ჩაერიოს, ხადია, ამ ხელშეკრულების პირობების შედგენაში.